გავისხეთ დომხალი პირველ რიგში არაბული მუსიკა. რეპეტიციის წინამუცხინა რეშმაკობას ყველა ხასიათზე მოყავს. ხანმოკლე დომხალი არაბული ჰანგების თანხლებით გამოცდილი ხრიკია. ერსიონელებისთვის მუსიკალური შაირ-შაყირი განწყობის შესაქმნელი დოპინგია. წინ 8 საათიანი სამუშაო დღეა. გეგულა დავიწყოთ. აბა! წავედი! ამ მომენტიდან ხუმრობისთვის აღარავის ცხელა. ყველა მოძრაობა ღიმილით, თუმცა სრული სერიოზულობით უნდა შესრულდეს. რეპეტიციაზე გაპარულ შეცდომას სცენაზე არავინ პატიობს. ამიტომ აქ სიმკაცრეც ტაქტში ჩდება. რა ხურ შეიძლება ეს? ის იქნებ რა ხურია? შენ ახლა მთავარი ფიგურა. ესაა ჩვენი მოძრაობა, მიგერა. აბა, იგრელა. რა შევაგა ვიდი რა რა არის? ზოგჯერ ასეც ბრაზობს, თუმცა მრისხანე მიღებს დიდი ხნით ვერ ირგებს და მალე ისევ გურულად ხუმრობს. გამეცი პასუხი. ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა? ან ეს რა არის? ან ეს რა არის? მისი ცხვირი მოკვდა. თვითკმაყოფილების სენი არ შეყრია. ჯემალ ჭკუასელი უკვე 20 წელია 120 წლიანი უნიკალური ისტორიის ანსამბლს ხელმძღვანელობს. ესე იგი 20 წელია ამ სიმღერას ვაკეთებ და 1 წელია რომ სამიანის დაწერა შეიძლება. ანსამბლის ისტორია 1885 წელს იწყება. ლადო აღნიაშვილის მიერ დაარსებულ გუნდში ნოე ჟორდანია, ზაქარია ფალიაშვილი, მელიტონ ბალანჩივაძე და ვანო სარაჯიშვილი ერთმანეთს ხმებს უწყობდნენ. ლეგენდარულ ჩოხოსნებს ახალი თაობა ისევ ეროვნულ სამოში, თუმცა არაეროვნული სიმბოლიკით ენაცვლება. 50-იანი წლების ქრონიკაში ნამგალი დაურო ნაციონალური ანსამბლის არაორგანული, მაგრამ უცვლელი ფონია. უკვე 74-ში ერისიონელები იმ დროისთვის მთვარესავით მიუწვდომელ ამერიკას იპყრობენ. ოვაციები კარნეგი ჰოლში, ნახევარი საათი არ წყდება. ქართველების ხელოვნება თვით ჯორჯ ბალანჩის აღაფრთოვანებს. довольно трудно словами выразить, знаете ли, чувства. Сказать, что да, мне очень понравилось, недостаточно. Это замечательно, это недостаточно. Это так хорошо, тоже недостаточно. Это действительно замечательные танцы. Идите, смотрите и учитесь. ქართველი ხელოვანები სამშობლოში წარმატებით გაბრუებულები ბრუნდებიან, თუმცა სრულ ტრიუმფამდე 24 წელიწადია. მსოფლიოსთვის ქართული ლეგენდა 7 წლის წინ გაცოცხლდა. უნიკალური ფოლკლორით მოხიბლულმა ჯიმ ლომ საუცხოო სანახაობა გრანდიოზულ შოუ დაქცია. ხალხური წიაღიდან ამოკრეფილ მარგალიტებს დასავლური შეფუთვა მოარგეს. წარსული სპეციალური განათებით გაფერადდა და განსაკუთრებული აპარატურით გახმოვანდა. სხვაგვარად 7-8000-იან დარბას ვერავინ შეავსებდა. ძველთან ლამაზად დაბრუნება არის ყველაზე დიდი სიახლე. აი ასე, ჩვენ შემთხვევაში განსაკუთრებით, რადგან ეს შექმნილი აქ საფუძველი ამას აქ და ფუძე როდი შეიქმნა ვინიცის 1000-ლეულების წინ. უხსოვარი დროის კულტურამ ფრანგი რეჟისორი ტაიერ ვერგნეზიც დააინტერესა. ქართული ლეგენდა საფრანგეთის ალპებში ვიდეო წიგნად გადაიშალა. გადაღებებზე ერისიონის მოცეკვავეებმა კასკადიორები უკან გაისტუმრეს. გაუკვალავთ თოლსა თუ ჰაერში 3600 მეტრის სიმაღლეზე ურთულესი ილეთები ქართველებმა თავად შეასრულეს.
სვანეთის მთებში მოხეტიალე სტეფან მიქუს აღარ უკვირს, რომ ქართველები ალპებში ხმალ მოღერებულები დაფრინავდნენ. ამ სანახაობამდე ქართულმა ჰანგებმა ის გეორგიაში ჩამოიყვანეს. გერმანელი კომპოზიტორი მთამთა დადის და უნიკალურ ფოლკლორულ მასალას აგროვებს. ჩვენ სტეფან მიქუს სვანეთში კვალდაკვალ გამოვყევით. გვინდოდა ჩვენი თვალით გვენახა ის პროცესი, თუ როგორ იქნება კომპოზიციები, რომელთაც ავტორი უძველეს ინსტრუმენტებზე შესრულებულ თანამედროვე მუსიკას არქმევს. ძველი ინდური სანოტო სისტემით სტეფან მიქუსი საუკუნეების უკან შექმნილ რიტუალურ მუსიკას იწერს. სვანური ლაჟღვაში მალე რომელიმე სხვა ქვეყნის უძველეს ინსტრუმენტებზე აღერდება, ისევე როგორც ნეპალის ჰანგები ვთქვათ ქართულ ჭვირზე. მასზე დაკვრას მაესტრო დროის დაუკარგავად აქვე სწავლობს. ეს მუსიკა ბახსა და ბეთჰოვენს არაფრით ჩამოუვარდება. ქართველებმა ამით უნდა იამაყოთ. სიმღერებში ისეთ ინტერვალებს პოულობ, რომლებიც ევროპელებმა მხოლოდ წინა საუკუნეში აღმოაჩინეს. აქ ჩამოსვლაზე დიდი ხანია ვოცნებობდი, თანაც დასავლურ ცივილიზაციაში ხანგძლივად ვერ ვძლებ. ერისიონის დახმარებით ოცნება გაცხადა. აი აქ ვარ და უძვირფასეს განსვაგროვებ. კუნძულ მაიორკაზე ტყეში ცივილიზაციისგან მოშორებით მცხოვრები სტეფანი სვანეთში თავს ლაღად გრძნობს. ვიდრე ულამაზესი მხარის მუსიკალურ კულტურას სწავლობს, პეიზაჟებით ტკბება და ღრუბლებში გახვეული უშბის გამოჩენას ელოდება, მისი ქართველი მეგობრები ანსამბლ ერისიონიდან 17 ნოემბრის გრანდიოზული შოუსთვის ემზადებიან. აუცილებელი განათება ფილარმონიაში უკვე დამონტაჟდა, ისეთი როგორც ევროპის სცენებზე. მალე ქართული ლეგენდა ევროპული შეფუთვით თბილისშიც გადაიშლება.